საქართველოს ძალოვან ვეტერანთა და პატრიოტთა პოლიტიკური მოძრაობა მიმართვას ავრცელებს. მიმართვაში ნათქვამია, რომ მიუხედავად ხელისუფლების შეცვლისა, დიდი უპირატესობით უკეთესობისკენ არაფერი შეცვლილა. სოციალური მდგომარეობა მძიმეა, არაგერილა სამართლიანობა, ფაქტიურად არაფერი გაკეთებულა. ძალოვან ვეტერანთა და პოლიტიკური მოძრაობის თავმჯდომარე ბერძენიძე მიმართავს მოსახლეობას, რომ მხარი დაუჭირონ ძალოვან ვეტერანებს, რომლებიც მისი განცხადებით ფაქტიურად შიშველი ხელებით იბრძვიან უკეთესი მომავლისთვის. Დღეს ყველაფერი ისე ვერ ხდება, როგორც ჩვენ გვინდა საქართველოში. პრაქტიკულად არ გაუმჯობესდა ადამიანების ეკონომიური მდგომარეობა. არ მოხდა ვეტერანთა სოციალური რეაბილიტაცია. არ არის არც ერთი ნაბიჯი გადადგმული ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად. არ დაწეულა გაზის ტარიფები და ძალიან ბევრი სოციალური საკითხები, რომლებიც დღეს მოსახლეობას აქვს პრობლემა და დარჩა პრობლემად იმ ფონზე, როდესაც პარლამენტის წევრებმა 128 მილიონით გაზარდეს თავიანთი, შეიძლება ითქვას, სახელფასო ფონდები იმ დროს, როცა 300,000 პრემიებს ლარებს და 300,000 ლარის პრემიის სახით იღებს ადამიანები, რომლებსაც არაფერი გაუკეთებიათ მარეგულირებელ კომისიაში და თვეში ერთხელ მიდიან. ის, რომ არ აღდგა საქართველოში სამართლიანობა, დღესაც ის პროკურორები, ის ჯალათები და ის მოსამართლეები ასრულებენ საკუთარ მოვალეობას, საკუთარ სკამებზე და ზუსტად ის გულისხმობა, რაც ხელისუფლებაში და რაც სახელისუფლებოში შტოებში არსებობს მოსახლეობის მხრიდან, ჩვენც უერთდებით ამას. რა თქმა უნდა, პირველ რიგში აქ არიან ის ადამიანები ეროვნული მოძრაობიდან მოყოლებული, რომლებიც ვიად გამსახურდიათ ბერძენიძეს და მე ვამაყობ, რომ ამ ხალხის ბერძენიძე მდგავარ, ამ ხალხის რეაბილიტაცია დღემდე არ მომხდარა, ზოგს ნასამართლობა აქვს, თვითონ ზვიად გამსახურდიას არ მოხსნია ეს ნასამართლობა, რაც მე მიმაჩნია ერის სიცხვილა. ზუსტად აი ეს საკითხები უნდა გადავწყვიტო ჩვენ. ბერძენიძისგან განსხვავებით, ეროვნული გვარდიის უგდიდელი ვეტერანები და საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას მომხრეები აცხადებენ, რომ ახლანდელი ხელისუფლება არის ის ძალა, რომელიც მხარდაჭერას იმსახურებს. ისინი აცხადებენ, რომ მათ წინააღმდეგ ვრცელდება მიზან მიმართული ჭორი, რაც სიმართლეს არ შეესაბამება. საქართველოში პოლიტიკური ასპარეზზე ბატონი ბიძინა ივანიშვილის გამოჩენისას და პოლიტიკური ორგანიზაცია ქართული ოცნების ჩამოყალიბებისთანავე ჩვენი ეროვნული გვარდიის ვეტერანები და პატრიოტები აქტიურად ჩავერთეს საქართველოში ინსტრუმენტების განსახორციელებას, რაც პირველ რიგში ითვალისწინებს და ითვალისწინებს ამჟამად თანაშემოებრივი პოლიტიკური ორგანიზაციის ნაციონალური მოძრაობის საქართველოში პოლიტიკური არალიზიდან განდევნას. სამწუხაროდ ნერი ძალების მიერ გავრცელდა ჭორი თითქოს და ჩვენ წინამდე გივართ ქართული ოცნების, რაც სიმართლეს არ შესაბამება და ეჭორი გამიზნულია ფართო საზოგადოების შესმოსვლის შეყვანის მიზნით. საქართველოს ძალოვან ვეტერანთა და პატრიოტთა კავშირის საარჩევნო ნომერია 2.